მოგესალმებით მეგობრებო, გამარჯობათ, მე გახლავართ რევაზი, ჩანელ ელცი და დღეს ვიმყოფებით ჩვენ ერთგულ სპონსორთან Range-სთან, სადაც პრომოკოდი გახლავთ ჩემი Channel LC, რომელიც მოგცემთ 5%-იან დანამატს და ასევე სამუფასო кейსს. ეს ეხება ადამიანებს, ვინც +18 ხართ, რა თქმა უნდა. ეხლა რაც შეეხება ჩემ, ესე იგი დღევანდელ, ესე რომ ვთქვათ, თამაშს, მე აქ 2x დავსვამ უცებ. კაი, ეს დაგვიჯდა. შევახურო. ვიტოვებ ამ ყველაფერს, ჯერ არ ვყიდი. ეს ტაქტიკა მაქვს ესეთი შემუშავებული და ჩემი მიზანი არის ამ ვიდეოში, რომ ჩემი მიზანია რომ 5000 კოინზე გავჩერდე. შევირგო. კაი, ჯერ არ ვყიდი, როგორც ვთქვი. ბიჭო, ეს ეხა სისული. დროს დაი 20x-ზე რა, ერთხელ ხო დაждდება, ოდესღაც ხო დაждდება ეს ბოზი. არა, ეგ შანსი გვაქვს ძალიან ისეთი, აი. რამდენის პროცენტი გვაქვს შანსი აგერ რა წერია 4.80, აი უფ. ვაიმე. რა შენი დედა. კაი. ვინახავ ჯერჯერობით კიდევ გრინ, ეს მე მგონი არ უნდა გავხსნა საერთოდ, არ ღირს ამის გახსნა. კი ბატონო. კაი, ვინახავ ყველა სკინს ვინახავ აბსოლუტურად რასაც ვაგდებ, იმიტომ რომ მე მაქვს გეგმა შემუშავებული. გეგმა აღმაშენებელი. მიდი დამიგიდე ძმა კვერცხი. კაი, გადა არა შენი. თხოვ. ერთი კვერცხი ხო შეიძლება გააგდო შენ ისტორიაში, ცხოვრებაში. გეხვეწები. აი ადამიანურად გთხოვ. ადამიანური არ გინდა, ხო? კაი, ეს ცოტა ისე ღირს რა, ნუ 4 დოლარის მინუსში ვართ. გადადი, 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 გადადი! ემასე. სულ არაფერს ხო ჯობია. სადღაც ხო გააგდებს ეს შობელ ძაღლი. ო, კარგი გოგო. კაი, აქ აპგრეიდში უცებ 2x დავსვა. კარგი ხარ. აი ხა უყურე ჩემი ტაქტიკა რაში კი არა, მდებარეო, ხო? ოპ! 3000 კოინი. ეს ვინც ვერ მიხვდით. 500 დავპლიუსდი მეტით ვერა. კაი, პატარა кейსებში რა შეიძლება რომ დავა? ო, აქ თუ გაგვივარდა კვერცხი, აქ თუ კვერცხი გავარდა, შეიძლება მეც გავარდე. 4000 ღირს Gold Arabesque-ა. აუ, ისე მაგრად მინდა, ესე იქ ვიჩუქებდი დიდი სიამოვნებით. თუ დავარდა შეგვიძლია შევთავაზოთ საიტსა. გაჩერდი რედლამინაძე მაინც შეტრაკო. ჯერჯერობით გვამინუსებს, თან კაი ხოშიანად. კაი, ბიჭო, კვერცხის პროცენტულობაც დაწეულია ამ кейსში, თუ რა უბედურებაა ტო. რატომღაც გონია, რომ აი სადღაც უნდა გავარდეს ყარაულის თოფი, ესე უნდა დაიძახოს. აჰა! გთხოვ. X-ray-ზე თანახმა ვარ 1400-იანზე. იმენა ყველაფერზე თანახმა ვარ. აუ. აუ. პანტერაო ძმა. აი, კარგად იყავი. დაგვაბრუნა ჩვენ ბალანსზე, აქ აპგრეიდებში უნდა ვეყუმაროთ ცოტა. ეს ავაცილეთ, თუ დავარდა, დავარდა. აი. ვინახავთ და ეგრევე ვაწვევთ. უყურე, ვატყუებთ ხალხო საიტს. ესე ვთქვათ, ოპ! მოვატყუე. შენ გენაცვალი აბა რა. აბა რა, ბიჭო, 3500. ერთის დაჯექი და ხმას არ ამოვიღებ. აღარ ვიწუწუნებ. ეხა ვიწუწუნებ. არ დაждდა. 5000 კოინი არის ჩვენი მიზანი. ხო შეიძლება ერთხელ მივიდეთ ამ მიზნამდე ტო? ო, აქ თუ კვერცხი დაждდა, აქ რაღაც უბედურება მოხდება. ვაიმე, ვაიმე, ჩადი გთხოვ, ვაიმე. გეხვეწები რა, დანაზე. ჩადი კვერცხზე რა. გეხვეწები. ბიჭო, ძალიან ბევრი კვერცხი ჩანს. Butterfly Lore 0 და 1. არის შანსი. რაღაცა პროცენტულობა არსებობს. ან ბაიონეტი M9. კაი იყოს ესეც. არ ჩახვიდე. კარგი გოგო ხარ. ორი კვერცხი მიდი რა. ვაიმე ჩემი შეისმინა ჩემი კარგი იმა უთხარ. არ უყურებ. ფუ!. ეგრე რა. ეს კარგია უკვე 4354. ოთხი სტეკერი რო დააჯინოს, ეხა ჭკუიდან გადავალ, ოღონდ მართლა კიდე კაი ორი ხელთათმანი დააჯინა ჩემ. გეხვეწები, კვერცხი. კვერცხი აქ უკვე თემაა ძალიან. მაგარი кейსი ხარ საღოლო ძმა. ესე გაბაგე ხოლმე, არ გვაქვს პრობლემა, ვაფშე არავის. ო! აი, 1500-იანი და სულ ვჩერდები. მწვანე ხელთათმანები გთხოვ, ემერალდი, გთხოვ ემერალდი. ო შენ გენაცვალე, მაგრამ პლუსში ვართ? ვაიმე. ეხა აი 400 ქოინის გამო დავიღუპები. გარანტირებული 600-ია მინიმუმ. ბარა. ამჯერად შევიდგებ. გვეყოფა. ემერალდი? ვისთან არის ეს? ოჰ, ჩემთან არის. კაი, 5000-მდე ვეთამაშოთ 50-იანი 20x. აი ესე, გაჩილული. ბიჭო, აი ამის პროცენტულობა, აი 4 და 4, ანუ არ არის ცოტა, რეალურად არ არის, ანუ არის შანსი რომ გავარდეს, არა, ესე გაგიჭირდება ცოტა. მიდი რა. გვასიამოვნე გთხოვ. ბიჭო, მე რას ვერ ხვდები, იცი, ანუ რაღაცა თითქოს თქვენს თუ დაამოღამოთ, იწყებს კრუგს, კარგი კრუგი უნდა იყოს. და ანუ დაურეფრეშა საიტი უცებ. 300 297 2x. მოდი, მოდი ბიძასთან. კაი, 5000 კოინზე გავჩერდეთ, ხალხო, გვეყოფა. უღრმესი მადლობა ვიდეოს ვინც უყურებდით, დაალაიქეთ, გამოიწერეთ არხი, დააკომენტარეთ და მომავალ შეხვედრამდე. კარგად.